მცხეთა-მთიანეთის არციაზე ძალიან ბევრი ხალხი მოვა და ძალიან ძლიერი მუხტი იქნება, განაცხადა ქართული ოცნების ლიდერმა ივანიშვილის თქმით. ხელისუფლების მხრიდან ბოლო პერიოდში მოსახლეობაზე გახშირებული, ზეწოლისა და დაშინების მიუხედავად არცია პირველ ივლისს ისევე კარგად ჩაივლის, როგორც თბილისში, ქუთაისსა და ოზურგეთში ჩატარდა. ერთადერთი რაც დარჩა ხელისუფლებას, რომ ზეწოლა განახორციელოს საკუთარ მოსახლეობაზე. თიელები მაგარი ხალხი არიან და ესე მარტივად ვერ შეშინდებიან. ნახავთ რამდენი მოვა და ვერაფერსაც ვერ იძლევს ერთ შეშარაკაცი და ვერაფერსაც ვერ შეაშინებს. რა თქმა უნდა, ახერხებ ხშირად, გაგებით უნდა მოვეკიდოთ მათაც, ვინც კიდევ ვერ მოახერხა და ვერ გამოვიდა ამ შიშის აგონიიდან, მაგრამ აბსოლუტური უმრავლესობა მოსახლეობის არის მომართული და ძალიან ბევრი ხალხი მოვა და ძალიან ძლიერი მუხტი იქნება.